მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარ სტორმეთზე მიშა სესიაშვილთან ერთად. Parulii მოლაპარაკებები Moscovtan, ქართული ოცნების რუსული ტყუილი და Sergei Lavrovის პირველი აღიარება. Რუსეთის პირველი დიპლომატი ადასტურებს, რომ საქართველოსთან პირდაპირი ავიამიმოსვლის აღდგენის შესახებ კრემლი მოლაპარაკებას უშუალოდ ქართულ ოცნებასთან აწარმოებდა. Აქამდე ავიამიმოსვლის აღდგენის შესახებ მიღებულ ამ გადაწყვეტილებას ოფიციალური მოსკოვიც და თბილისიც ბიზნეს ჯგუფების აქტივობას მიაწერდნენ. Ახლა კი ლავროვმა ნიღაბი საერთაშორისო მედიასთან მოიხსნა და პირდაპირ თქვა, რომ კრემლი დიდი ხანია ქართულ ოცნებასთან პარული მოლაპარაკებების რეჟიმში თანამშრომლობს. Უფრო კონკრეტულად, რა განცხადებას აკეთებს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ზურა პეტროსიანი გვეტყვის. Миша, Сергей Лавровის ამ ინტერვიუმ ფაქტობრივად ჩამოანგრია ის პროპაგანდისტული ნარატივი, რომელსაც ავრცელებდა ქართული ოცნება მას შემდეგ, რაც პირველი მიმოსვლა შესრულდა, ავიამიმოსვლა შესრულდა რუსეთსა და საქართველოს შორის და ამ ინტერვიუდან ჩვენ გავიგეთ, რომ რეალურად ფარული მოლაპარაკებები კრემსა და ქართულ ოცნებას შორის არსებობდა დიდი ხანია და მუშაობა პირდაპირ ავიამიმოსვლაზე ხდებოდა სწორედ უმაღლეს დონეზე. Ინტერვიუ ძალიან დიდი ნაწილი ეთმობა საქართველოსა და რუსეთს შორის ურთიერთობების ნორმალიზებაზე საუბარს და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფრაზა, რომელიც თქვა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა არის ის, რომ დღეს ურთიერთობა რუსეთსა და საქართველოს შორის არის ბევრად უფრო კომფორტული, ვიდრე ეს იყო მანამდე და ესეთი კომფორტული ურთიერთობების გამო იქნა მიღებული გადაწყვეტილება სწორედ პირდაპირი ავიამიმოსვლის აღდგენასთან დაკავშირებით. Გარდა ამისა, საუბარი არის იმის შესახებ, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობდა პირდაპირ ღარიბაშვილის მთავრობის ადმინისტრაციასთან და როგორც ჩანს, კრემლი ძალიან კმაყოფილი არის იმ ქცევით, რომ როგორც იქცევა ახლა საქართველოს ხელისუფლება, რაც გულისხმობს იმას, რომ მათ შორის არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, ლავროვის სიტყვებით რომ ვთქვათ, მათ შორის ბიზნეს კავშირები ორ ქვეყანას შორის და შესაბამისად ეს გადაწყვეტილებაც იყო მიღებული ამის გამო. სერგეი ლავროვის აი ამ ვრცელ ინტერვიუში მას ასევე არ გამორჩენია მცდელობა, რომ გაეკრიტიკებინა საქართველოს ყოფილი ხელისუფლება და ის ამბობს, რომ საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობები სწორედ წინა ხელისუფლებამ გააფუჭა და ეს მოხდა შეერთებული შტატების წაქეზებით. ახლა კი, როდესაც სიტუაცია არის მნიშვნელოვნად შესრულებული და საქართველოს სათავეში არის სხვა ხელისუფლება, შესაბამისად რუსეთის პოზიციაც არის შესრულილი, რაც ხელს უწყობს იმას, რომ საქართველოსა და რუსეთს შორის ურთიერთობები სულ სხვა დონეზე გადავიდეს. როდესაც დავინახეთ, რომ თბილისის ამჟამინდელი ხელისუფლება დაინტერესებულია ურთიერთობების ნორმალიზებით, თუნდაც უბრალო ადამიანების ინტერესებით, რომლებსაც სურს ერთმანეთთან ურთიერთობა, ერთმანეთთან სტუმრობა, ბიზნესის კეთება, ჩვენ შევთანხმდით ბატონ ღარიბაშვილის მთავრობასთან ფრენების განახლებაზე და სავიზო რეჟიმის გაუქმებაზე. ვინაიდან რუსეთის მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმი უკვე საკმაოდ დიდი ხანია არსებობდა, მაგრამ ახლა ორმხრივობის საფუძველზე საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმის შემოღება და საჰაერო კომუნიკაციების დამყარება რა თქმა უნდა ჩვენს ურთიერთობას ბევრად კომფორტულს ხდის. იზრდება ფრენების რაოდენობა, ფართოვდება პირდაპირი ფრენების გეოგრაფიაც, იზრდება სავაჭრო ბრუნვა. აქ დიდი პოპულარობით სარგებლობს ბევრი ქართული ტრადიციული საექსპორტო პროდუქტი, ღვინო, ბორჯომი და მრავალი სხვა. Сергей Лавровის ამ ძალიან სკანდალურ ინტერვიუს უკვე მოყვა მწვავე პოლიტიკური შეფასებები საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში, მათ შორის იყო დაპირისპირება ოპოზიციის ლიდერებსა და მართულ გუნდს შორის. ამ შემთხვევაში ბუნებრივია ოპოზიცია ითხოვდა პასუხებს ხელისუფლების მხრიდან, თუ როდის და რა ვითარებაში მოხდა შეთანხმება კრემლთან პირდაპირ ავიამიმოსვლის აღდგენაზე. ჩვენ გვახსოვს, რომ სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებს არაერთხელ დაუსვამთ ეს კითხვა, მათ შორის ღია წერილის სახითაც, თუ რის საფუძველზე მოხდა პირდაპირ ავიამიმოსვლის მოსვლის აღდგენა და პასუხი, როგორც გვახსოვს ხელისუფლების მხრიდან, ყოველთვის იყო ის, რომ ეს იყო რუსეთისა და კრემლის ერთპიროვნული გადაწყვეტილება და შესაბამისად სრულ პასუხისმგებლობას ამ ყველაფერზე ქართული მხარე იხსნიდა, თუმცა დღევანდელი შეფასებებით, რომელიც ახლა ისმის საკანონმდებლო ორგანოში, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეალურად გადაწყვეტილება იყო ორმხრივი და მეტიც საქართველოს ხელისუფლებას, როგორც ჩანს, დიდი ხანია სურდა სწორედ კრემლთან აი ამ ურთიერთობების დათბობის ფონზე პირდაპირი ავიამიმოსვლის აღდგენა და მათ შორის შეფასებებით, ოპოზიციის შეფასებით, ესეც არის კიდევ ერთი ლუსტრაცია საქართველოს ხელისუფლებისა, თუ ვის ინტერესებს ემსახურება და ვინ არის ქართული ოცნებისთვის დღეს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი. ერთადერთი რაც ერთმანეთმა უმნიშვნელოში აფონადოში ეს არის ლავროვის დაცხადებისა ჩვენ მიწა აი ესე გამოკიცებულებს მოგიჭი აღმოჩნდება რომ დაკი არის შემთხვევაში არ მიცემ საშუალებას რომ არის ეს პირადები ასეთ პირადები მართალს ამბობს ლავროვი, პირდაპირ თქვათ,
Partskala Rusi, Jashushi, Partskala Zets, Cartulet, Nemistauroba, Esmatalia, Ki, Shelen Hopidis, Pirashev, Lavrovita Haribashuli, Atvain, Sagarul Ministri, Choinda, Ispagram, Umaglesi, Rangis, Emisar, Jashushi, Agenti, Partskala Zets, Partskala Zets, Biznaire, Beuriaki, de Heli Suplevaș. Am halki, s-aș fi alebit rusul Cartuli, Egrets, Odebul, Urdet, Odebul, Vitar, Deba. Dar are amuțan, am halki, s-aș fi alebit. Sakartulos interesează Catolic Cinema, era Ruse, Cirdeboda, Frenevi, Rodzam, Teli, Europa, Daiketa, Rusistus. Rusii turiști, rusuli tuturinaui, tu ești sakartveloși, dar ești copreina rusulma tuturinaui. Ești sondit, kitwebs, rodis, pistan, raformat și mohta, mola paregeba, pilda pili, prenevis, afganistan, dacă uși rabit, sahom ci pautzgabi, amas uarkopen. Eha sa interesuar, smashem de krets lavrovi, amas saubrops. Ra poziția e kneba sakartvelos, heli suplebas. Amis mihmats. Lavrovi are rischem tu sa autoritate. Magram. Lavrov's ruar da bugerot, cingwaks pacti. Pacti imisa, rosakartvelos helisuplebam, ocupant sahomtipostan, mașin rodesat zam, ocupant sahomtipost, sahomtipost, izolatia aris, ertertim tawari amuțana, civilizabil samkarosi, agadgina pilda piripren. Isro rusetis helisuplebak ma opilia, sakartvelos, mildinari mulene, vitesari, salsaka, toți nebis helisuplebis tam sahureba, pat koindam sahureba huararis. Mașin rodesat stres. Pactobriva samparo ca opiliari oradho, aris aket, tavi supali samparo, aris meorem hare rusati, romelcai mubedur, om sa zarmoeps ucrainași. Da, să gândesc specialul Ganshadeba sa Arceleps, partia Lelor, am din mețul tis in Garcelda is Ganshadeba rom, Lavrovis, Trevandeli Agiere, Biticueneba, Aris, Gideverti Dasturi, Misa, Vis interesează Satarebs, Tres, Sakartvelos, Heli Supleba, da, mașini rodisa, Chuanim Hernis, teritoriul Biso, 100% Aris, ocupire Bulida, Ruseti, Ucraina și Sisklian, Omsa, Zarmoeps, Am Ponze, Zalian, Șemaș Potebelie, Isrom, Ruseta de Sakartvelos, Șoris, Arcelops, Aseti, Cidrog Abșire, Bida, Im, Rielu Bizgatualis, Nebitrom, Sakartvelo, Uahloes, Perioadă el odeba candidatii statuze pasuș spune privirom Lavrovis este Ganshadeba da politica romă să tare Sakartvelos heli supleba ikneba damazienebeli Sakartvelos eurointegrației gzazem frulobis pirobebshi. Mazdobe zura zura Petrosiani saobrob da Lavrovis a piruela ghiarebaze da imaze rom როგორც აღმოჩნდა სწორედ ქართულოს ნებასთან აწარმოებდა მოსკოვის მოლაპარაკებას ავია მიმოსვლის აღდგენის თაობაზე და არანაირი ბიზნეს აქტივობა ეს არ ყოფილა. Მიიღებს თუ არა საქართველოს კანდიდატის სტატუსს ევროკავშირისგან? Პასუხი მთავარ კითხვას 31 ოქტომბერს გაეცემა, როცა ევროკომისიამ საკუთარი გადაწყვეტილება უნდა გამოაცხადოს. Დრო სულ უფრო ცოტა რჩება. საქართველოს ხელისუფლებას კი ბრიუსელის მიერ გაწერილი 12 რეკომენდაციიდან ჯერ მხოლოდ 3 აქვს ბოლომდე შესრულებული. Ქართულოს ნებას საჯაროდ აქვს გაცხადებული, რომ დარჩენილი პრიორიტეტების დასაკმაყოფილებლად დამატებითი ზომების მიღებას ის აღარ აპირებს. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ხელისუფლება ევროინტეგრაციის პროცესს მიზნად მიმართულ საბოტაჟს უწყობს და რუსეთის ინტერესების სასარგებლოდ მოქმედებს ამ შემთხვევაში. ნინო ბალანჩივაძე გვეტყვის უფრო კონკრეტულად რა პოლიტიკური განცხადებები კეთდება კანდიდატის სტატუსთან და მოახლოებულ ბოლო ვადასთან დაკავშირებით. Mișa, arts Eurocavșir, arts Sakartvelos Araxi, mis pupune barom Sakartvelom Eurocavșiris, candidatii statusi vermiros. Esaris ispiru elegant Hadebebi, rad treschetebe, martogunci, mașem, comrad Gair, guarom, odzde 13 octombrie, se camucă undeba Eurocomisii, sabolo, dascuna Sakartvelos, tan mi martebitu, rogur, șestul, dat hormeti, recomandacie. Ce înțadie, dresc cartul, iot nebis Euros, tausit, kitwabi, macioris, Richard Josuek, is interviu, stand takavșirebit, mantavarahtan, excluzeuri interviu și vrslati sau bra Eurocavșir. Candidatii statusul დაკავშირებით და იმ შანსებზე თუ რა შანსები შეიძლება ჰქონდეს საქართველოს დეკემბრის ბოლოს და ჩვენი უბრალოდ ბრიუსელის ბიუროს კორესპონდენტი რადიო თავისუფლების ბრიუსელის კორესპონდენტი ცალსახად საუბრობს იმაზე რომ შეუსრულებელი არის რამდენიმე მთავარი რეკომენდაცია მათ შორის არის პოლიტიკური მართლმსაჯულება და ამ მხრივ სასამართლო რეფორმები არის გასატარებელი ასევე გამოწვევად რჩება დეპოლარიზაცია დეოლიგარქიზაცია თუმცა ამ ყველაფერთან დაკავშირებით ქართულოს ნებას მხოლოდ ერთი პასუხი აქვს ისინი პასუხისმგებლობა შეიძლება ითქვას რომ აკისრებენ ჩვენს პარტნიორებს და გვარწმუნებენ იმაში რომ მათ გააკეთეს ყველაფერი 12 რეკომენდაციის შესასრულებლად და ახლა უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილება არის მისაღები ევროკავშირში რაც შეეხება ქართული ოცნების ოპონენტებს ოპოზიციაში დღეს იხსენებენ იმ ნაბიჯებს რასაც დგამს თანმიმდევრულად ქართული ოცნება ბოლო დროის განმავლობაში და განსაკუთრებით მას შემდგომ რაც რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყო ხელისუფლების ოპონენტები პირდაპირ საუბრობენ იმას რომ მართლმა გუნდმა
გააკეთა ყველაფერი, რომ სრულ იზოლაციაში მოქცეულიყო ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან, ვინაიდან ისინი ყოველდღურად თავს ესხმიან და ანტიდასავლურ განცხადებებს აკეთებენ, სამაგიეროდ აახლოვებენ ურთიერთობებს ოკუპანტ სახელმწიფოსთან. დღეს ოპოზიციაში არც იმას გამორიცხავენ, რომ გარკვეული დათქმებით შესაძლოა საქართველომ მიიღოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, თუმცა ამ შემთხვევაში ეს იქნება ქართველი ხალხის დამსახურება, რომლის არჩევანი არის ევროინტეგრაცია და სწორედ რუსული კანონის გამო ძალიან ბევრი ახალგაზრდა გამოვიდა მათ შორის ქუჩაში და შეახსენა ქართულ ოცნებას, რომ მათი მიზანი არის ევროპა და არა რუსეთი. შესაბამისად ოპოზიცია ახლა საუბრობს იმაზე, რომ დათქმებით შეიძლება იყოს კანდიდატის სტატუსი, თუმცა ამ შემთხვევაშიც ამის შემდგომაც კონკრეტული ნაბიჯები არის გასატარებელი და შესაბამისად თუ ქართული ოცნება დარჩა ხელისუფლებაში, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს წინსვლა არ ექნება და ახლა მთავარი არის ის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შეიცვალოს ქართული ოცნების ხელისუფლება. 31 ოქტომბრამდე დარჩენილია ერთი თვე, ბატონი ბორელის ვიზიტის დროს შედგენილი იქნა გეგმა, ასე ვთქვათ, რის მიხედვითაც უნდა გამოქმედა რეკომენდაციების შესასრულებლად. ეს ყველა რეკომენდაცია ბატონი ბორელის რეკომენდაციით უნდა გადაუგზავნოთ ვენეციის კომისიაში, რომელიც არის ასევე ევროსტრუქტურების საექსპერტო ბიურო. თუ ფიქრობთ, რომ ისინი შეეცდებიან, რომ მალე გაეცეს პასუხი და დაიდოს დასკვნები? ხელისუფლება არათუ არ ცდილობს, რომ საქართველოს სტატუსი მიიღოს, აქტიურად ხელს უშლის უკვე მრავალი თვეა საქართველოს ევროპულ წინსვლას. ამიტომ მხოლოდ მოქალაქეების დამსახურება იქნება ის, თუ წლის ბოლოს ჩვენ გვექნება სტატუსი, რის იმედიც მაქვს. საბოლოო ჯამში ამ ხელისუფლების შეცვლის გარეშე საქართველო ვერ შეძლებს გახდეს ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი, რაც არის საბოლოო მიზანი. კანდიდატის სტატუსის მიღება არის პოლიტიკური საკითხი, დიდ წილად არის პოლიტიკური საკითხი. მაგრამ ერთ რამას შემიძლია ვთქვა, სტატუსი იქნება თუ არა, ქართული ოცნების პირობებში ჩვენ ევროკავშირის წევრი ვერ გახდებით. რატომ შეიძლება რა თქვა, რომ მოდი გეოპოლიტიკის გათვალისწინებით კი მოგცემთ სტატუსს, მაგრამ ეს რეკომენდაცია რაც არის შესაძლებელი წევრობაზე დაგვიხვედროთ წინ. ანუ ყველა შემთხვევაში ამ ვალდებულებებს, რაც ევროპულ სტანდარტს გულისხმობს, ჩვენ ვერ გავაქცევთ. მოგცემთ ხელისუფლება აგრძელებს ამ ანტიდასალურ რიტორიკას, ანტიდასალურ ქმედებებს და გადაწყვეტილებებს. თუმცა მეორე მხრივ ჩვენი პარტნიორები ასევე ხედავენ ორ მნიშვნელოვან ფაქტორს. ერთი, ქართული ხალხის ურყევი არჩევანი არის დასავლეთი, ნატო და ევროკავშირი, და ასევე ძალიან კარგად ესმით, რომ ჩვენს ქვეყანას მძიმე აქვს ფასი გადახდილი თავისუფლებისთვის ბრძოლაში. ასევე დამატებით ჩვენს პარტნიორებს და მეგობრებს ესმით, რომ ახლა საქართველოსთვის ევროკავშირის კარის დახურვა ნიშნავს ქვეყნის იზოლირებას. მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნება გვიმტკიცებს, თითქოს ისინი ასრულებენ რეკომენდაციებს, ცალსახა არის ერთი ფაქტი, რომ ჩვენი პარტნიორები ღიად გვეუბნებიან, ამ ეტაპზე არის მხოლოდ სამი რეკომენდაცია შესრულებული. საინტერესოა, როგორი იქნება უკვე ევროკომისიის საბოლოო დასკვნა ოქტომბერში, ზუსტად ერთ თვეში, რაც შემდგომ უკვე, რა თქმა უნდა, გავლენას მოახდენს ევროპული საბჭოს საბოლოო გადაწყვეტილებაზე, რომელმაც უნდა მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება, მიიღებს თუ არა საქართველო ევროკავშირში კავშირის კანდიდატის სტატუსი. ბალო ფინდუსინო ბალანჩევაძე იყო. ქართული ოცნება კი ევროინტეგრაციის გზაზე ახალ დაბრკოლებას ქმნის პრეზიდენტის იმპიჩმენტის სახით. ევროპის პოლიტიკურმა ოჯახმა არაერთ გზის მიუთითა ხელისუფლებას, რომ სალომე ზურაბიშვილის გადაყენება ქვეყნისთვის ისტორიულ და კრიტიკულ დროს არათუ დაეხმარება ქვეყანას კანდიდატის სტატუსის მიღებაში, არამედ პირიქით, თავისთავად იმპიჩმენტის პროცედურის დაწყებაც კი დამაზიანებელი იქნება. რას ნიშნავს ევროპული განაცხადის საბოტაჟის მორიგი მცდელობა ქვეყნის მოქმედი ხელისუფლების მხრიდან და რა პოლიტიკური შედეგების მომ ანი შეიძლება აღმოჩნდეს ეს იმპიჩმენტი? ნინო სამყურაშვილი გვერდება ამ თემით. ნინო, გისმენთ. დიახ, შეგნებულად ხდება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, რომ დაიწყეს საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურა იმ დროს, როდესაც რამდენიმე თვე იყო დარჩენილი, როდესაც საქართველოსთან დაკავშირებით გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ევროკავშირმა. ეს არის ძალიან ძიმე გადაწყვეტილება, თუმცა შეგნებული გადაწყვეტილება ქართული ოცნების მხრიდან, ამბობენ ოპოზიციონერები, რადგანაც როდესაც ჟოზეფ ბორელი, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელიც იმყოფებოდა საქართველოში, მან პირდაპირ თქვა, რომ მსგავსი რამ, ანუ იმპიჩმენტის პროცედურის წამოწყება, ეს ყველაფერი პოლარიზაციას კიდევ უფრო მეტად გაზრდიდა, არადა პოლარიზაცია რომ ქვეყანაში უნდა შემცირდეს. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პუნქტი, შეიძლება ითქვას, რომ პირველი პუნქტი, რომელიც წერია დღეს ევროკავშირის რეკომენდაციებში. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, რა თქმა უნდა, მართული პარტია თავს იმართლებს, ისინი ამტკიცებენ და ამბობენ იმას, რომ საქართველოს პრეზიდენტმა კონსტიტუცია დაარღვია და რეაგირების გარეშე ეს საკითხი ვერც ერთ შემთხვევაში ვერ დარჩებოდა.
როდესაც საქართველოს პრეზიდენტი არღვევს კონსტიტუციას, არ შეიძლება პრეზიდენტი კი არა ნებისმიერი ადამიანი ამაზე რეაგირება სისტემამ არ მოახდინოს. სხვა შემთხვევაში ეს სისტემა დაგენგრევოს საერთოდ და არც ევროკავშირი კი არა ის აღარ მიიღებს. გაცხადდა თუ არა ის რომ რეაქცია სისტემას ექნება ამ საკითხზე, იქვე ითქვა რომ საქართველოს პარლამენტში არ არის უმრავლესობა, რომელიც ამ კანონის მიერ რეაგირებას მიიყვანს ბოლომდე. ოფიციალური პოზიცია, რომელიც გაშხერდა ბატონი ბორელის მიერ, ხომ, რომ იმპიჩმენტ პრეზიდენტის იმპიჩმენტი საქართველოს ევროპული ინტეგრაციის ხელშეწყობისთვის. ეს არის სერიოზული დაბრკოლება და ეს ხელს შეუშლის და ეს არის ძალიან ცუდი ნაბიჯი, რომელიც ქართულმა ოცნებამ გადადგა და გადადგა მიზანმიმართულად. არ მოგვისმენია საქართველოს პრემიერ-მინისტრის დასაბუთებული პასუხი იმასთან დაკავშირებით, თავად რის საფუძველზე, რომელი კონსტიტუციური ნორმის საფუძველზე უთხრა უარი საქართველოს პრეზიდენტს, რა მოტივაციით უშლიდა ხელს მას შეესრულებინა საქართველოს 78 მუხლი. ძალიან კაფიო მკვეთრი გზავნილი მივიღეთ ევროკავშირის მხრიდან, რომ სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტის პროცესი ამ ვითარებაში ძალიან ნეგატიურად აისახება კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესზე. რას გვიმტკიცებს ოცნების ხელისუფლება, რომ სალომე ზურაბიშვილი თუ კი ხვდება მაგალითად პრეზიდენტ მაკრონს ან სხვა ლიდერებს ევროკავშირის ქვეყნებისა, ეს ცუდია ჩვენი ქვეყნისთვის და სტატუსის მინიჭებისთვის. ამას გვიმტკიცებს ოცნება, თუ რას გვეუბნება, რომ სალომე ზურაბიშვილი რო ხდება მაკრონს და სხვა ლიდერებს, ეუბნება, რომ კანდიდატის სტატუსი არ მიანიჭოთ საქართველოს. ანუ ეს სხვა სასაცილოა უბრალოდ. ქართული ოცნების პრორუსული და პროდასალური ბანაკების დაპირისპირება არის ბიძინა ივანიშვილის კარის თამაშები, რომელიც არ ემსახურება კანდიდატის სტატუსის მიღებას. პირიქით იმპიჩმენტის საკითხი იქნება კიდევ ერთი ხელისშემშლელი ფაქტორი აი ამ თვალსაზრისით. შესაბამისად, ამით კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ საქართველოს მთავრობა საბოტაჟს უწყობს საქართველოს მოქალაქეს, რომ არ მიიღოს ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი. იმპიჩმენტის პროცედურა აქტიურად გრძელდება საკანონმდებლო ორგანოში. პირველი მთავარი ნაბიჯი გადაიდგმება 3 ოქტომბერს, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოში გაიმართება სხდომა და შემდეგ უკვე პროცესი გადმოინაცვლებს საკანონმდებლო ორგანოში. მთავარი, რა თქმა უნდა, ის თუ როგორ წარიმართება პროცესი საკანონმდებლო ორგანოში, როდესაც კენჭისყრა უნდა გაიმართოს, ამ დროისთვის ქართულ ოცნებას საჭირო ხმა იმისათვის, რომ შეაგროვოს. 100 ხმა არ აქვს, 12 ხმა ჭირდება მას ამისთვის. ოპოზიციაში ამბობენ, რომ საერთოდ ნაწილი საერთოდ არ შედის დარბაში და ნაწილი ღიად ამბობს, რომ ამ ყველაფერს მხარს არ დაუჭერს და იმპიჩმენტი ვერ შედგება, თუმცა ქართული ოცნება ამბობს, რომ თავის გადაწყვეტილებაზე ისინი უარს არც ერთ შემთხვევაში არ იტყვიან და კენჭისყრა იმპიჩმენტთან დაკავშირებით მაინც გაიმართება იმისათვის, რომ მათი მტკიცებით ყველამ გაიგოს, რომ საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ქართული ოცნების მტკიცებით კონსტიტუციას არღვევს. მადლობთ, ინვესტინო სამყურაშვილი იყო. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს მხარდამჭერი პროგრამა შეაჩერა. შესაბამისად, ქვეყანა ვეღარ მიიღებს 240 მილიონი დოლარის შეღავათიან ფინანსურ რესურსს. მიზეზი რის გამოც სავალუტო ფონდმა უკიდურესი გადაწყვეტილება მიიღო ეროვნულ ბანკში განვითარებული პროცესებია. ჯერ კიდევ ზაფხულში, როცა ქართულმა ოცნებამ ეროვნული ბანკის შესახებ კანონში თვითნებური ცვლილებები შეიტანა და ბანკის პოლიტიკური დამორჩილების პროცესი დაიწყო, სავალუტო ფონდმა პროგრამის დამტკიცება გადაავადა. საერთაშორისო სავალუტო ფონდისთვის ბოლო წვეთი რუსეთის აგენტობაში მხილებული და სანქცირებული ფარცხალაძის გადასარჩენად მიღებული ნათია თურნავას გადაწყვეტილება აღმოჩნდა. რა ფულადი საფასურის გადახდა მოუწევს ქვეყანას და მის მოქალაქეებს FSB-ს აგენტობაში მხილებული ფარცხალაძის გამო? ნინო გაზდელიანი გვეტყვის ამ ყველაფერს. ნინო, რას კარგავს ქვეყანა ამ კონკრეტული პროგრამის შეჩერების შედეგად? პირველ რიგში საკმაოდ რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდება საქართველო და მიზეზი, როგორც ექსპერტები ამბობენ, რის გამოც ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს მხარდაჭერი პროგრამის მეორე ტრანშის დირექტორთა საბჭოზე წარდგენა და შესაბამისად დამტკიცება გადადო. ეს არის ნაწილობრივ კავშირში საქართველოს ეროვნული ბანკის სტრუქტურაში განხორციელებულ ცვლილებებზე არსებულ უთანხმოებასთან. ფონდის განცხადებით, საქართველოს მხარდაჭერი პროგრამის პროგრესის გაგრძელებისთვის მნიშვნელოვანი არის საქართველოს ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა და სანდოობა იყოს დაცული. ეს პროგრამა ზოგადად რომ იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა, ითვალისწინებდეს
ითვალისწინებს ფინანსურ დახმარებას იმისთვის, რომ მას გამართულად მუშაობდეს. Ფონდი იძლევა რეკომენდაციებსაც, რომლის შესრულებაც არის სავალდებულო. Როგორ შესრულდება ეს მითითებები, ამაზეა უკვე დამოკიდებული, გაგრძელდება თუ არა მსგავსი პროგრამები. Თუ ის საბოლოოდ შეწყდა, ეს ქვეყნის იმიჯს ძალიან დააზიანებს და ცუდი გზავნილი იქნება ინვესტორებისთვისაც. Imistuis rois programa mushaobdes, saudofons aqs garkovli rekomendatsiebi, romsats gvazles da edgvarat savaldebulo am rekomendatsiebis gatvalisema tu gvinda rois programa kondes. Nu, rekomendatsia ratkonda qovtis set khasiatsia, kho shegile gaitvalisema, no shegizle ara, magram shemdeg saudofonsats aqs upleba ro es programa an mokts'es an ar mokts'es. Ak imdenad arari tankhis motsulobaze saubari, ramdenadats kveqnis imidze, reputatsiaze da saertashoriso investorebis ganqobaze. Zalyan bevri utsqveli investori ჩორის საერთაშორისო საინვესტიციო ფონდებიც უყურებენ როგორ დამოკიდებულება აქვს ქვეყანასთან საავტო ფონდს. როცა საავტო ფონდს ეხება საქმე, ხო, და მის მიერ პროგრამების შეჩერებას, მასთან ურთიერთობის გაფუჭებას, ეს ცალსახა გზავნილია ჩვენი დასავლელი მეგობრებისკენ, რაც უფრო მეტად გაიფუჭებს სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობებს საქართველოს, ხომ მით უფრო ერთისრულ დახმარებას შეჩერდება, რაც პრობლემა, მაგრამ კიდევ უფრო დიდი პრობლემა ის არის, რომ საქართველოს ზოგადად გაუძვირდება ფულის მოზიდვა სხვა ქვეყნებიდან ერთის მხრივ და მეორის მხრივ საქართველო გახდება ნაკლებად მიმზიდველი ინვესტორებისთვის, იქნება ეს თუ რაღაც საერთაშორისო ვიზიტორების. საერთაშორისო სავალუტო ფონდი რო ქვეყანასთან რაღაცას წვეთს, ანუ ესე იგი ეს ქვეყანა რაღაც უც აკეთებს, ხო? ამას უყურებს მთელი მსოფლიო, სხვა ფინანსური ინსტიტუტები, არაფინანსური ინსტიტუტები, სხვა ქვეყნები, ევროკავშირი, პოტენციური ინვესტორები, უკვე არსებული ინვესტორები, რომლებიც შეიძლება წასვლაზე ფიქრობდნენ, ხო? ამიტომ პრობლემაა ეს გრძელვადიან პერიოდში და საშუალოვადიან პერიოდში საქართველოსთვის, მისი ეკონომიკისთვის და მისი განვითარებისთვის. Როგორც ცნობილია, 14 სექტემბერში ერთებულმა შტატებმა ყოფილ პროკურორს ოთარ ფარცხალაძეს სანქციები დაუწესა. საქართველოს საბანკო სექტორი დაემორჩილა ამ გადაწყვეტილებას და ფარცხალაძეს ანგარიშებზე წვდომა შეუზღუდა. ეროვნული ბანკიც იზიარებდა ამ გადაწყვეტილებას და მისი პოზიცია იყო, რომ ეს ყველა სანქცირებულ პირზე უნდა აისახოს. თუმცა ასეთი ნაბიჯი არაკონსტიტუციურად შეაფასა მართველმა გუნდმა და ამის შემდეგ უკვე ეროვნულმა ბანკმა ოთარ ფარცხალაძეზე მორგებული განკარგულება გამოსცა და მას ფინანსურ ანგარიშებზე წვდომა აღუდგინა. ამ გადაწყვეტილების გამო შეშფოთება გამოხატა საერთაშორისო სავალუტო ფონდმა. ამ ფონზე კი ძნელად წარმოსადგენია, განახლდება თუ არა მხარდამჭერი პროგრამა, რომელზეც საქართველოს ხელისუფლება და სავალუტო ფონდი 2022 წლის აპრილში შეთანხმდნენ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი დარწმუნებულია, რომ სათანადო კომუნიკაციის შემდეგ საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამა აღდგება. Თუმცა სფერო სპეციალისტებს ეჭვებათ ეს პროგრამა განახლდეს, თუ არ შეიცვალა ვითარება ეროვნულ ბანკში. იმავდროულად იმედოვნებენ, რომ ჯერ კიდევ არის შესაძლებლობა, რომ სავალუტო ფონდმა საბოლოოდ არ თქვას უარი და ეს პროგრამა განახლოს. თუმცა ეს ყველაფერი, როგორც ექსპერტები ამბობენ, ეროვნულ ბანკზეა დამოკიდებული. მადლობთ, ნინო გაზდელიანი საუბრობდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის შეჩერებული პროგრამის შესახებ. 2000 ლარიანი ჯარიმების სუფთა ფურცლისთვის, ქართული ოცნების რუსული რეპრესიები, მშვიდობიანი დემონსტრანტების და სამოქალაქო აქტივისტების წინააღმდეგ სასამართლოს სხდომათა დარბაზებში გრძელდება. სამართალდამცველების პოლიტიკური და აბსურდული ბრალდებები სასამართლომ სრულად გაიზიარა და მოქალაქეები, ვინც ღარებაშვილის რუსულ პოლიტიკას რამდენიმე თვის წინ სუფთა ფურცლებით ხელში აპროტესტებდა, სასამართლომ სოლიდური ჯარიმებით გაუშვა შინ. საპაბუაძე გვეტყვის, როგორ ხვდებიან სასამართლოს ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას თავად სამოქალაქო აქტივისტები. Თეთრი ფურცლების საქმეაც ეწოდება 2 ივნისის საპროტესტო აქციის დროს დაკავებული ბრალდებულების სასამართლო პროცესს და გუშინდელი გადაწყვეტილებით საპროტესტო აქციაზე დაკავებული 8 ადამიანიდან 6 ბრალი უკვე ოფიციალურად დაუმტკიცდა და მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება, რომ 5 მათგანი 500 ლარით დაეჯარიმებინა, თუმცა რადიკალურად განსხვავებული იყო გადაწყვეტილება 1
დაკავებულის წინააღმდეგ საუბარი არის ორი მუხლის დარღვევაზე, ეს არის პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობა, ასევე წვრილმანი ხულიგნობა და ამ ადამიანს 2000 ლარის ოდენობით დაუმტკიცდა ჯარიმა, რაც შეეხება პოზიციას უშუალოდ იმ დაკავებული ადამიანების, რომლებიც გუშინდელ სასამართლო პროცესებს ესწრებოდნენ. ასეთი ერთ-ერთი არის ედუარდ მარიკაშვილი, რომელიც ამბობს, რომ სასამართლო ამ ფორმით ახლა ცდილობს სამოქალაქო აქტივიზმის ჩახშობას და იმ რადიკალურად განსხვავებული პოზიციების გაქრობას, რომელიც არის საზოგადოებაში და ამ ფორმით სასამართლო მოქალაქეებს ეუბნება იმას, რომ თუ ისინი გამოვლენ რადიკალურად განსხვავებული პოზიციები და წავლენ მართველი გუნდის წინააღმდეგ, სასამართლო მათ მიმართ მიიღებს გამამტყუნებელ განაჩენს, თუნდაც სუფთა ფურცლის გამო, და ეს იყო სწორედ პროტესტის მთავარი მიზანი. სუფთა ფურცლით იყვნენ სამოქალაქო აქტივისტები საპროტესტო აქციაზე მისულები და სწორედ ამ სუფთა ფურცლის გამო სამართალ დამცავებმა ისინი დააკავეს და მოსამართლემ მათ წინააღმდეგ გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანა. ყველას დაკავება, ვინც ორივნის დააკავეს, ასევე გასამართლება და დასჯა არის სრულიად უკანონო, უსაფუძვლო. ამ შემთხვევაში კანონს მიღმა გავიდა პროტესტის ფორმა, როდესაც ბანერზე გარკვეული წარწერები აქვს ადამიანს და ეს წარწერები პოლიციისთვის ან და სასამართლოსთვის არის შეურაცხყოფელი. ჩემ შემთხვევაში კი დაკავება ცალსახად წინ უძღოდა დაკავებას თეთრი ფურცლით პროტესტის გამოხატვა, რაც კიდევ უფრო აბსურდულია და მიანიშნებს იმაზე, თუ რამხელა მასშტაბის საფრთხეებს შეიცავს როგორც ეს გადაწყვეტილება, ასევე რამხელა მანდატს აძლევს პოლიციას, რომ ჩაერიოს პროტესტის მონაწილეების სიტყვის შინაარსში. თეთრი ფურცლის საქმეზე პოლიტიკურ შეფასებებიც კეთდება. ოპოზიციაში ამბობენ იმას, რომ ეს არის მცდელობა მართველი გუნდის მხრიდან, რომ გააჩუმონ ადამიანები, რომლებიც არიან მათ წინააღმდეგ და ამ ფორმით ისინი ცდილობენ სამოქალაქო აქტივიზმის ჩახშობას, თუმცა რადიკალურად განსხვავებული პოზიციები არსებობს ქართულ ოცნებაში. ქართულ ოცნებაში ამბობენ იმას, რომ მხოლოდ და მხოლოდ თეთრი ფურცლის გამო ამ ადამიანების დაკავება ვერ მოხდება და აუცილებლად გასათვალისწინებელი არის ის, რომ ეს ადამიანები დააკავეს პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობის გამო. თუმცა უნდა აღინიშნოს ის, რომ თეთრი ფურცლების გამო დაკავებული ადამიანები სასამართლომ გუშინ უდანაშაულოდ ცნო მეორე მუხლში, რაც პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობას შეეხება და მხოლოდ და მხოლოდ 500 ლარით დააჯარიმეს, იმიტომ რომ ისინი წვრილმან ხულიგნობაში არიან ბრალდებულები. რუსული ოცნების პოლიტიკა უფრო და უფრო რეპრესიული და მკაცრი ხდება მშვიდობიანი დემონსტრანტების მიმართ. რა თქმა უნდა, იმის პარალელურად, როცა ოცნება კარგავს ლეგიტიმაციას, ის ხდება უფრო აგრესიული და სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები არის უფრო მეტად შეზღუდული მშვიდობიანი დემონსტრანტების. მე კონკრეტული სასამართლო პროცესი არ მინახავს, არ ვიცი რა წერია იმ დადგენილებაში თუ რაღაც დასკვნაში, თუმცა ცარიელი ფურცლის გამო არ იქნებოდა სასამართლო გადაწყვეტილება გამოტანილი, შეიძლება იქ იყო რაღაც შეურაცხყოფა პოლიციისადმი ან რამე სხვა პრეტენზია. ცარიელ ფურცელზე ვერავის ვერ დააკავებდნენ, ეს არის ყოველიდან არადები. 2 ივნის საპროტესტო აქციის 8 მონაწილე დააკავეს, აქედან 6 სასამართლო პროცესი გუშინ უკვე ჩატარდა. დღეს უნდა გაგრძელდეს სასამართლო პროცესები დანარჩენ დაკავებულებთან დაკავშირებით. საუბარია 2 საპროტესტო აქციის მონაწილეზე, აქედან ერთ-ერთი არის შოთა თუთბერიძე. საინტერესოა ამ შემთხვევაში რა გადაწყვეტილებას მიიღებს საქალაქო სასამართლოს მოსამართლე და საინტერესოა ამ ორ დაკავებულს აცილის თუ არა იგივე გადაწყვეტილება, ან დაჯარიმდებიან თუ არა 2000 ლარის ან 500 ლარის ოდენობით. ამას ჩვენ გავიგებთ 6 საათზე, მაშინ როდესაც საქალაქო სასამართლოში პროცესი დაიწყება. ფადობსაბა საბარბუაძე საუბრობდა პოლიტიკური სასამართლოების შესახებ. მოსკოვი მზადაა უკრაინის საკითხზე მოლაპარაკებისთვის, მაგრამ ადგილზე არსებული რეალობისა და რუსეთის უსაფრთხოების ინტერესების გათვალისწინებით. ასეთია სერგეი ლავროვის განცხადება. ლავროვის თქმით, რუსეთის საზღვრებთან ტრული ძალების მიერ ნაცისტური რეჟიმის შექმნა დაუშვებელია და ამის პრევენცია უნდა მოხდეს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ასევე განაცხადა, რომ რაც უფრო დიდხანს აჭიანურებს კიევი მოსკოვთან მოლაპარაკებას, მით უფრო რთული იქნება ეს დიალოგი. მისი თქმით, ასეთი კონტაქტებისთვის პირველი ნაბიჯი უნდა იყოს მოსკოვთან დიალოგის აკრძალვის შესახებ უკრაინის პრეზიდენტის მიერ მიღებული განკარგულების გაუქმება.
Gasul Hamid, care rusul Mazaleb, Ucraina, Sormuzda, Otri, Iranul, Lidroni, Ceuti, Estromul, Takan, Sahero, Taldatsu, Sistema, Mozda, Totmeti, Ganat, Gura. Gardami se uzda, Švit, Septembr, Ucrainul, Mađarema, Verbovis, Dasauletit, Sangrebis, Hazam, de Miahcies, dar Rusetis, Taldatsu, Morigi, Sector, Garhuies. Ucrainis generalul ștabis informației am șamat Verbovo Ismahloblat, Ucrainis au dat susțalebi Morigi, Șetevis, Tusemza de Bianda, Rusebis, Pozițieps, Artilerii, Tam Șalebin. Ხეს რამდენიმე მოსამზადებელი შეხვედრა გაუმართე ამ თვეში გეგმავთ ზომების მიღებას სახელმწიფოს გასაძლიერებლად და უკვე ვმუშაობთ ოქტომბრისა და ნოემბრის დღის წესრიგზე. Უკრაინა უფრო ძლიერი იქნება, უკრაინას ექნება მეტი შესაძლებლობები თავის დასაცავად, რაც არ უნდა მოხდეს მსოფლიოში, როგორიც არ უნდა იყოს გარე პირობები უნდა გვახსოვდეს, რომ მხოლოდ ჩვენი პირობები, ჩვენი შინაგანი დამოკიდებულება უკრაინისადმი, თავისუფლებისადმი, ჩვენი მიზნებისადმი განსაზღვრავს როდის მივახცევთ ჩვენს მიზანს. Თავარი მიზანი უკრაინის გამარჯობა. Უკრაინისთვის ბრძოლას ალტერნატივა არ აქვს. Დიდება ჩვენს მეომრებს, დიდება უკრაინას. Криптовалутის უდიდესმა ბირჟამ Binance-მა რუსეთის ბაზრიდან გასვლის შესახებ გააკეთა განცხადება. Კომპანიაში ამბობენ, რომ თავიანთი რუსული ბიზნესი მიხიდეს კრიპტოვალუტის გადამცვლელ კომპანია Comex. Აგვისტოში ბირჟამ რუს კლიენტებს აუკრძალა რუბლის გარდა სხვა ვალუტით ოპერაციის წარმოება, რის გამოც რეგიონისთვის პასუხისგებელმა მთავარმა მენეჯერებმა კომპანია დატოვეს. Binance-ი ყველა საბირჟო სერვისს მიმდინარე თვის განმავლობაში დახურავს რუსეთის ტერიტორიაზე. Ბოლო დროს Binance-ი ამერიკასა და ევროპის რეგულატორების განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ აღმოჩნდა, რადგან არსებობს ეჭვი, რომ ბირჟის დახმარებით რუსულ ბიზნესს შეეძლო დასავლეთის სანქციებისთვის გვერდი თავი აერიდებინა. ბირჟა გადარიცხვებს იღებდა სანქცირებული რუსული ბანკებიდან და მისი მეშვეობით რუს კლიენტებს თანხის ქვეყნიდან გატანა შეეძლოთ. Ташкентის საერთაშორისო აეროპორტთან მომხდარი ძლიერი აფეთქების შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა. Ადგილობრივი მედიის ინფორმაციით აფეთქება საბაჟოს საწყობში მოხდა, რის შემდეგაც შემთხვევის ადგილზე ძლიერი ხანძარი გაჩნდა. თვითმხილველების თქმით, აფეთქების ტალღა იმდენად ძლიერი იყო, რომ მიმდებარე სახლების მინები ჩაიმსხვრა. გავრცელებული ინფორმაციით, შემთხვევა კომპანია ინტერლოჯისტიკის საწყობში მოხდა, სადაც ელექტრომობილების აკუმულატორები ინახებოდა. უზბეკეთის ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით, აფეთქებისა და ხანძრის შედეგად დაშავებულები საავადმყოფოში არიან გადაყვანილები. Ხვიჩა კვარაცხელია დაბრუნდა. ასეთია თითქმის ყველა იტალიური გამოცემის მთავარი დღევანდელი მთავარი გზავნილი. თითქმის ექვსთვიანი უგოლო სერია კვარაცხელია უდინეზესთან შეხვედრაში შეწყვიტა. ის ამ მატჩის საუკეთესო ფეხბურთელად დასახელდა. მის ანგარიშზე გოლის გარდა მოპოვებული პენალტია, ასევე ასისტი და ქართველმა ასევე ბურთი ორჯერ მოარტყა ძელს, რის შემდეგაც ინდივიდუალური ოსტატობით თავად გაიტანა და მატჩის ბოლოს უკვე სიმეონესაც გაატანინა. მატჩის ბოლო წუთებზე კვარაცხელია შეცვალეს დიეგო მარადონას სახელობის სტადიონმა კი ქართველი ფეხბურთელი ოვაციებით გააცილა, ხოლო ყველა წამყვანმა სპორტულმა გამოცემამ კვარაცხელიას ორივე გუნდში უმაღლესი შეფასება დაუწერა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე სამ საათზე დაბრუნდება. დროებით.